ხდება სიაში ცვლილება. განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის ხელმძღვანელს ბოლოდღეებია მხოლოდ ერთადერთი სამიზნეყავს. ქვემო ქართლის გუბერნატორის მოადგილე გიორგი შინჯიკაშვილი. ეს უკანასკნელი მას შემდეგ დაწინაურდა, რაც ყოფილმა ძიუდოისტმა შინჯიკაშვილმა ხარებას სცემა. წყაროს ინფორმაციით, განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის მთავარი მოძავადე ახლა შეურაცხყოფილია და შურის ძიებით იმუქრება. ოცნების ტიტუშკების მეთაური კი გაქცეულია. კონფიდენციალური წყარო შაბათის მთავარს უყვება, რომ პირველი დაპირისპირება ოცნების ორ ძალადობრივ დაჯგუფების მეთაურშორის სასტუმრო მერკურის ვერანდაზე დაბადების დღეზე მოხდა. რა ვერ გაიყვეს უცნობია. ერთადერთი არაოფიციალური ცნობით საქმე დიდფულსა და ოცნების ყულობას ეხება. წყაროს ინფორმაციით, ხარებასა და შინჯიკაშვილის გაშველებას სუფრაზე ვერავინ შეძლო. გაბრაზებული ხარება გუბერნატორის მოადგილეს სულ ნაციონალს ეძახდა და სიცოცხლის მოსპობით ემუქრებოდა. სიტყვერი დაპირისპირება მალევე ჩხუბში გადაიზარდა, რა დროსაც ხარებამ ცეცხლსასროლი იარაღიდან რამდენჯერმე გაისროლა. რამდენიმე დღის წინ თქვენს დაწესებულებაში რომ მოქალაქეები ერთმანეთს დაუპირისპირდნენ, ხომ არ გაქვთ ინფორმაცია ამის? ორ შაბათს დღეს მიარიდა. პოლიციელებიც არ ყოფილან შემახსენებ. ესე არ გაგიგიათ არაფერი დაპირისპირების შესახებ? ხარებას თუ იცნობთ, შირის ნომარია თქვენი? სპეცრაზმის უფროსი. წყაროს ინფორმაციით, გიორგი შინჯიკაშვილმა ქვეყანა ხარებას სცემის შემდეგ რამდენიმე საათში დატოვა. დაიმალნენ მისი დაცვის ის წევრებიც, რომლებიც დაპირისპირებაში მონაწილეობდნენ. თუმცა პრობლემა ამით ვერ მოგვარდა. გაბრაზებულმა ხარებამ შინჯიკაშვილის ძებნა სპეცრაზმთან ერთად დაიწყო. 11 ივნისი, 16 საათი და 23 წუთი. შენი გადასაწყვეტი სადაც არის გადაწყვეტი, რა კაცო? შენ გასაწყვეტი. ქვემო ქართლი, სოფელი მარტყოფი. სპეცრაზმელები იყვნენო და ხო არ გაგიგიათ? ხდებოდა. იამბავი იყო სულ რა, აი ხამდე იყო მანქანები და ძალიან დიდი ძალის მანქანა იყო მოსული და აქ იდგნენ. გიორგი შინჯიკაშვილის სახთან ხალხის მობილიზება მას შემდეგ დაიწყო, რაც ხარებამ და მისმა სპეცრაზმმა გუბერნატორის მოადგილე იქვე რიპოვეს და ტერიტორია დატოვეს. სოფელშიც და რაიონშიც ყოფილ ძიუდოის დიდი გავლენა აქვს, რის გამოც მის დასაცავად ქუდზე კაცი გავიდა. წყაროს ინფორმაციით, მობილიზებას წინ უსწრებდა თავად შინჯიკაშვილის თხოვნა ადგილობრივებისთვის, რომ მისი ოჯახი დაეცვათ. SMS-ის მიღების შემდეგ სტატუსები სოციალურ ქსელშიც გავრცელდა. მოგესალმებით მეგობრებო. გიორგი შინჯიკაშვილი, კი იცით ვინ არის ყველამ? ახლა ამ წუთას ამ ადამიანს ჭირდება გვერდში დგომა. ვისაც გსურთ რომ გიორგის გვერდში დადგეთ, გთხოვთ მობრძანდეთ მის სახლთან. ამ პოსტის ავტორი გარდაბნის საკრებულოს მარტყოფის მაჟორიტარი დავით ებილაშვილია. სოციალურ ქსელში მის გვერდზე ჩანაწერი არ იძებნება. თუმცა ფაქტია, რომ 11 ივნის შინჯიკაშვილის სახლთან მათ შორის სახელმწიფო მოხელეების მობილიზება იყო. თავის გადაღებული კადრებითაც დასტურდება. ხელი არ მოხდა, ხო გითხარი და რატო? ხო, იარე მაშინ რა შეგეხო, რა კაცო? აა. ეს ლაპარაკო გადაღებებაში მიშლი ხელს. არა, რას ნიშნავს? გეუნდებით და წახვიდეთ, და წახვიდეთ. ხო, იმიტომ რომ ეს ჩვენ გვინდა მარტყოფელები ვართ უყველანი და მარტყოფში თქვენი მოსვლა არ აქვს სიამოვნებს. ამიტომ დაახვდა იყურებს და წადით. ქვემო ქართლის გუბერნატორის სახლთან მისასვლელი გზები მის მხარდამჭერებს გადაკეტილი ჰქონდათ. საჯარო მოხელის ოჯახს მოსაოდნელი ანგარის წორებისგან ადგილობრივები და სუსი იცავდა. ავტომობილების უმეტესობა, რომლებიც შინჯიკაშვილის სახლის სიახლოვეს იყო გაჩერებული, სახელმწიფო ბალანსია. ამას მოწმობს სპეციალური საშუები, რომელიც საქარე მინაზე იყო დამაგრებული. ვინ ხართ თქვენ? ვინ ხართ მეთქი? მანქანას უბრალოდ. ვინ ხართ თქვენ? ხალი გაწევი. ნუ მიიღებ, კაცო, რომ გაწევი. რა უფლება გაქვს აქედა? ტელეფონი გაწევი. ვინ ხარ შენ? ტელეფონი გაწევი. ვინ ხარ მეთქი? რა ვიცი, მიშვილო მინარენაი. რატო უკრძალავთ ადამიანებს რამის თქმას? მართლა გულწრფელად მაინტერესებს, ანუ რას წარმოადგენთ, რომ ყოველას ლაპარაკს უკრძალავთ? მასალის ამ პატარა მონაკვეთიდანაც ჩანს, რომ ადგილობრივებს ხარებას შურის ძიებაზე საუბარი მკაცრად აკრძალული ჰქონდათ. სისტემა ამ დაპირისპირების დამალვას ცდილობდა. თუმცა ადგილობრივების მცირე ნაწილმა მაინც არ დამალა, რომ ხარება სპეცრაზმელები მარტყოფში გიორგი შინჯიკაშვილთან ანგარის წორების მიზნით ჩავიდნენ. ვინები იყვნენ, ხო არიცით? ვინი არიცით? გიორგი შინჯიკაშვილთან მოვიდნენ. და შინჯიკაშვილმა იჭუბაო ეგრე ამბობე? ისინი დაიცხნენ ახალსა. და მე რა საქმის გასარჩევად მოვიდნე? ალბათ, ალბათ, მაგდენი.
Սխագանի չխուբեսո դա մերի ակմովիտ մեն էգրեգայի գայիտ։ Հատոմ մտեն սպետրազ մերլեպի ակճամուսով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 
გზატყობში ყველა მიცის რომ ნაცემი და შეურაცხყოფილი ხარება იქამდე არ გაჩერდება ვიდრე შურს არ იძიებს. შინჯიკაშვილიც მიმალვაში სავარაუდოდ კიდევ გარკვეული პერიოდი იქნება. სოფელში მუშაობისას ჩვენ შემთხვევით გიორგი შინჯიკაშვილის დედა შევხვდით. ვცადეთ პასუხები მისი შვილის ადგილსამყოფელსა და ხარებასთან დაპირისპირებაზე მიგვეღო, თუმცა უშედეგოდ. თქვენი შვილი სად არის ხოლმე მეტყვით? შენ ვინ ახარ? ჟურნალისტი ვარ, ირაკლი ბახტაძე მთავარი აქტივი. არ ვიცი. ეცეთ რა თქვა სპეცრაზმელები რატომ იყვნენ თქვენ სახლში? არავინ არ იყვნენ მომშველი. რატომ იცავდნენ? რამე დაპირისპირება აქ ხარებასთან? არაფერი არ არის. და სად არის მაშინ თქვენი შვილი? წყაროს მოწოდებული ინფორმაციით, სოფელი მარტყოფი არ ყოფილა ერთადერთი ადგილი, სადაც ხარება და მისი სპეცრაზმი გიორგი შინჯიკაშვილს ეძებდა. წყაროს ცნობით, ისინი შევარდნენ რუსთავში, გუბერნიის შენობაში. ხო ვერ მეტყვით გიორგი შინჯიკაშვილი სამსახურშია თუ არა? ბოლოს რა დის იყო სამსახურში გამოჩენილი? მე არ ხავი მოდელებში დამდებია. დაგას დაპირისპირება ქონდა სახ არაფერი არ ვიცი, იმიტომ რომ ანდოდეა ინფორმაცია ვრცელდება, რომ წავიდა ქვეყნიდან დაპირისპირება ქონდა ინფორმაციის ხარებას. და შემდეგ გარდაბნის საკრებულოში. გიორგი შინჯიკაშვილთან დაკავშირებით გვაქვს კითხვები. ვრცელდება ინფორმაცია, რომ დაუპირისპირდა განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის ხელმძღვანელს ეგრეთ წოდებულ ხარებას. სანდო წყაროს მიერ შაბათის მთავარისთვის მოწოდებული ინფორმაციით, რამდენიმე დღეა მიმალვაში არიან გიორგი შინჯიკაშვილის უახლოესი გარემოცვის წევრები. ისინი, რომლებიც სუმასთან ერთად არიან და პარტიის დავალებით მოქალაქეებზე ძალადობენ ხოლმე. მაგალითად, შინჯიკაშვილის ზონდერებმა გიორგი უბილოვამ და დიმა ჭუმბირიძემ სცემეს აქციის მონაწილეები გმირთა მოედნის მიმდებარე ტერიტორიაზე. ისინი ხარებასთან დაპირისპირებაშიც მონაწილეობდნენ. იმის გასარკვევად, თუ რა გახდა განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტი უბრალოდ ანგარის წორების მიზეზი ჩვენ გიორგი უბილავას საცხოვრებელ სახლთან მივაკითხეთ. წყაროს მოწოდებული ამბის გადამოწმება დაპირისპირებულ მხარეებთან გსურდა. ზვიად ხარაზიშვილს მივაკითხეთ სახლში და განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის ბაზაზე, თუმცა უშედეგოდ, ის კამერასთან არ გამოჩენილა. სატელეფონო ზარებს არ პასუხობს გიორგი შინჯიკაშვილიც. წყაროს ინფორმაციით, ხარებასა და შინჯიკაშვილის დაპირისპირება უცნების ლიდერებს ახალი საფიქრებელი გაუჩინა. ძალადობრივი დაჯგუფების მეთაურების შერიგებას ბევრი ცდილობს, რადგან იციან, რომ ამ დაპირისპირებამ შესაძლოა მათი საარჩევნო კამპანია დააზარალოს. წყაროს ინფორმაციით, ერთ-ერთი ლიდერი, რომელმაც დაპირისპირებულების შერიგება ითავა, კახა კავაძეა. ამავე ცნობით, ქართული უცნების გენერალურმა მდივანმა გიორგი შინჯიკაშვილს ქვეყანაში დაბრუნება სთხოვა, რისთვისაც უსაფრთხოების გარანტიებიც მისცა. წყაროს ცნობით, შინჯიკაშვილი შესაძლოა უახლოეს საათებში დაბრუნდეს, რის შემდეგაც დიდი გარჩევები იქნება. კონფიდენციალური წყაროს ცნობით, კონფლიქტის მოგვარებაში ჩართულია მარნეულისა და ჰუჯაბის ეპისკოპოსიც, რომელსაც გიორგი შინჯიკაშვილთან პირადი მეგობრობაც აკავშირებს. წყაროს ცნობით, მეუფე გიორგი ჯამდელიანმა შინაგან საქმეთა მინისტრს პირადად დაურეკა და დახმარება სთხოვა, თუმცა მინისტრმა ხარებასა და შინჯიკაშვილის დაპირისპირებაში ჩარევა არ ისურვა. თქვენ ვიცი რომ საქმის კურსში ხართ ხარებასა და გიორგი სინჯიკაშვილის დაპირისპირებასთან დაკავშირებით. არ ვაკეთებ ამასთან დაკავშირებით კომენტარს. დაგლოცოთ ხოლმე. მადლობა, მაგრამ საქმის კურსში ხართ, ხო? არ ვიცი, რა ზმესაუბრებით. ვიცი რომ თქვენ ითხოვეთ დახმარება, რომ მოეგვარებინათ ეს პრობლემა როგორმე, რომ სისხლის გრამდე არ მისულიყო და ამიტომ რა კი თქვენი ჩარევა გახდა საჭირო, ვიცი რომ ვახტანგ გომელაურს ესაუბრეთ. არა, თქვენ რაღაც არასწორი ინფორმაციები გაქვთ, კარგად ცანდებოდ, დაგლოცოთ ხოლმე. ვინ შეარიგებს დაპირისპირებულ მხარეებს ჯერჯერობით უცნობია. ფაქტია, რომ ხარებას ცემით გამოწვეულმა კონფლიქტმა ბევრი შეაწუხა, რადგან დარწმუნებულები არიან, რომ დაპირისპირების გაგრძელების შემთხვევაში შესაძლოა პროცესი უმართავი გახდეს.